ესე გოგი? რო არ უმუშევარი, ხო? მზივარ სახლში, ხან ტელევიზორს უყურებ, ხან მძინავს, ხო? რა მაქვს აბა მეტი საქმე? არა, კი იყო რაღაცა ვარიანტი კი იყო გოგი, მაგრამ ისე შორს იყო, რომ სანამ იქ მივიდოდი, იქიდანაც გამომიშვებდი. ხო და რა ვიცი, შენ მაინც აი გქონდეს რა მხედველობაში, ხო იცი რომ რა მითხარ? აა, დაგღალე გოგი? ხო. დაგღალე, კარგი, გმადლობ. მერე დაგირეკავ. ნახვამდის გოგი. ღია. კამერას გაუმარჯოს. გამარჯობა ბატონო. როგორ ხარ? არავის. რამ შეგაწუხა? დათო. ო, ძნელია, გაჯექი? ძნელია, მესმის შენი, აი ეგრე 4 წელი მაწუხებდა ეგ. ერთი კვირაა დავეძებ. ხო. ერთი კვირაა დავეძებ და ვერ ვიპოვებ. ვინის ქირა აქვს მოსაცე. მოიცა, ასე მალე გავიდა ერთი თვე? ერთი არა, სამი. თუ არ იცი სად არის? არა, მე საიდან ავირა სახლში ვზივარ, უმუშევარი, რა ვიცი, აბა მე ვის სად არის. კარგი და. რა ვქნა რა მაშინ წავედი მაშინ მოუძებნი რა მოუძებნი და თუ გამოჩნდა ბატონო ირაკლი ხო. შენი ჭირი მე თუ გამოჩნდა დამირეკე რა. კი, დაგირეკავ, აბა რას ხო ვუზავ? დამირეკე. ანდა ხო. ანა ნუ დამირეკავ. უმუშევარი კაცი ხარ მაინც. ზარი გამომიშვი მე გადმოგივა. ელიავაზე გასწავლეს ეს იუმორი, ჰა? მიდიოდი შენ მე მგონი, მიდი, კარგად. მიდიოდი, კი, მიდიოდი, მიდიოდი. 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 სულ გამაგიჟა ამ და კი, ჯერ სადახარ, ჯერ სადახარ. ვა. რა დღეში ხარ? ამირანი იყო? ამირანი იყო, ხო. წავიდა? წავიდა. გამოდი. გამოდი, დათო. მოდი. მოდი, მოდი. აღარ შემიძლია რა იყო. აღარ შემიძლია. ერთ კვირა დამდებს და გამიგეთ რა, მე სხვა ადამიანი ვარ, არა კაცი ვარ, არა. მოდი აქ ადამიან, დაჯექი. მოდი. დაჯექი ადამიანო. გამაგებინე, რატო არ აძლევ იმ ბილის ქირას? როგორ არ ვაძლევ? ვაძლევ. მივცემ. როცა მექნება. კარგი, დათო, რა დაგემართე? ხო არა ხარ შენ ეგეთი ადამიანია რა. თან ხელფასიც გაქვს უკვე და ნუ აწვალებ ადამიანს. ხო, რა მიეცი რა. თქვენც არ გესმით რა. იმასაც არ ესმის, თქვენც არ გესმით. როგორ არ მივცემ? მივცემ, განა მენანებად რაღაც. არა, კი არ მენანებად. აბა. ნაწილ-ნაწილად ცოტას ვაძლევ, ერთ ბაშად არ ვაძლევ, იმიტომ რომ წავა მერე და დალებს. გაგოცდება. მე ნერვიულობ მასზე. ანუ გული შემტკივა და ამიტომ ესე ვაკეთებ. აჰა, გული შეგტკივა მასზე რა. ნახე, როგორი კეთილი გული ქონია ჩვენ დათუჩას. არა, ეს დათუჩა კი არ არის, ეს არის დათა. აბრაგი დათა. ჟანდარმი ამირანი ეძებს და ეს საძინებელში გაიხიზნა. აა ჟანდარმი მარიკა ამას სამსახური თუ არის შევამალე. ირა მოკლედ მე წავედი და თუ მიკითხა ამირანმა ხო? როდის ვნახე არ გახსოვს. ვაიმე, ნეტა ისიც არ მახსოვდეს 4 წლის წინ რო გნახე დათო. რა ეხლა რა უნდა გავიცინო? ჰა. მიდიხარ? დათო. მოიცა და ნუ მიდიხარ ერთ წამი. ნახე, აი ეს არის სია, მოჩახვალ მაღაზიაში შეირბინე და რაც აქ წერე ყველაფერი იყიდე, ხო? გთხოვ. აი ფულიც აქ არის. მომეცი აქ. მე წავალ და მე ვიყიდი ყველაფერს. რატო? ამის ამბავი რო ვიცი მე, იქ შეხვდება ამირანი მაღაზიაში და მიცემს ამ ფულს ბილის ქირა მოგიტანეო ეტყვის. მე წავალ და მე ვიყიდი. მოიცა. ერთ წუთი. ეს ყველაფერი უნდა ვიყიდო? ხო, რა, ბევრია? კი, ბევრია და თან კარგია. კარგია. ბევრია და კარგია. მაინც საქმე არ მაქვს ბეღურა და რამდენიმე გზას გავაკეთებ და ყველაფერს ცალ-ცალკე ამოვიტან. ნახე, ეხლა მე წავალ. ჯერ ვიყიდი შავ პილპილს. მოემზადება 200 გრამი ხაჭო. გავედი? დათა. გაიხედე ჟანდარმი არ გელოდებოდეს. გახედე? დათა. დუმ დუმ. დუმ დუმ. დუმ დუმ. გამოდიდა. დუმ დუმ. ლაშიკო, მომისმინე, შაქარი გიწერია, კაკაო გიწერია. ხილს კარგად დააკვირდი, წონაში არ მოგატყუონ. ბავშვებისთვის კარგი ვაშლი მიყიდე, კარგი გემრიელი და ხარისხიანი, ხო და მომისმინე ხლა. კარაქი, რაც შეეხება კარაქს, ჩვენს მარკეტში არ იყიდო. 2.70 ღირს. ცაცოს მაღაზიაში იყიდე. 2.60 აქვთ. მორჩა. აი ესე ყველაფერი. იცი რას ვიზავ ქეთევა? მაშინ ასე მოვიქცევ მე. გავალ თამართან და ვახოსთან. იმ ლიფტით ვისარგებლებ. იმიტომ რომ იქ 5 თეთრი ღირს ლიფტი. ხო. ან უფრო კარგს გეტყვი, ყურე? პირველ სადარბაზოში საერთოდ ლიფტი უფასოა იქ. იმითი ვიმგზავრე და მერე სახურავით გადმოვძრები ჩვენ სადარბაზოში. ლაშა, კარგი, ეხლა გემუდარები, ვნერვიულობ, პირველი დღეა სამსახურში მივდივარ და ვნერვიულობ და არ ვიცი. ვაიმე ღმერთო ჩემო, რა დღე დამიდგა? ჩემი და არის ჟურნალისტი და მიდის სამსახურში კეტუ. ო, დამიგინე, აი, როგორ ულამაზესი ხარ. ხო, მაგრამ აი მე სხავა აი მე რომ მიყვარს ის სხავა, ხო? აი მე იცით აბრი ერთადერთი რას ეწება გული? პრებედინა რო ვერ მოეცო ამ დღეს. ქეთევა, რად გინდოდა ეხა პრებედინა რომ მოსწრებოდა ამ დღეს, მითხარია. ახლა ისეთ ასაკში იქნებოდა. ვერ გაიგებდა. ვერ წაიკითხავდა, ვერ დაინახავდა. მარტო უნდა დაენიავებინა ეგ ჟურნალი, აბა, რა. ესე იგი, თქვენ ლაშა ხუმრობისთვის სულ პოულობთ, ხო დროს? გამომიშვით სამსახურიდან და დროის მეტი რა მაქვს? მე მეჩქარება პირველი დღე არ მინდა დავაგვიანო. მე ძალიან პუნქტუალური ადამიანი და გოგონა ვარ. ქეთუ მეც მოვდივარ შენთან ერთად ეზოში რაღაც საქმე მაქვს. გარაჟის ადგილი უნდა შევარჩიო ეზოში. გარაჟი? გარაჟი რად გინდა? ვახონა ყიდულობს მანქანას, მაინც დირექტორია. ხო იცი ხო? ოჰო. იყიდის გენაცვალი რატო არ იყიდის? ორი კაცი გაუშვა სამსახურიდან და ჩაიჯება ბულები, ფულები. აი მე ამის ნერვები არა მაქვს. ქეთუ რო წამოხვალ სამსახურიდან დამირეკე და მეც იმ დროს ამოვალ სახლში, თორემ მე ამასთან ერთად სახლში არ გავჩერდები. დამაწყარგი, კარგი. თან დრო მაქვს იმდენი? კარგი, დაგირეკავ ხო? ო, აბა, დილამშვიდობისა ლაშა, დილამშვიდობისა. თამა, ქეთევან. მე გამომყევი თუ გინდა, რედაქციამდე მიგიყვან. აი მე მადლობა. მაინც ახლა მივდივარ. და ესე რა დაგირეკავ რომ მეგო. ჩემი დირექტორი. წავედით. აბა. ჩემი ყოფილი დირექტორი. მაინც მეძალება და მეძალება, იუმორით იცი. ახო. რა მაინტერესებს იცი? რას არ მკითხულობენ? სამსახურში თანამშრომლები. არა, სამსახურში არა, საცხობში. შახო, ბაბი ლაშიკო მომისმინე, რაც მე გითხარი, ბავშვებს კარგად მიაქციე ყურადღება, ყველაფერი მიყიდე, რაც ჩამოგიწერე და ყველაფერს გეხვეწებით. სახლს გიტოვებთ, აბა თქვენ იცით. თამრი კოცნი 5 წუთში ერთხელ დაგირეკავთ, კოცნი. კარგი. კარგი ლაშა, აბა შენიც ეხლა ქომოთ რო ჩახვალ, შენი სასწორი წაიღე. შენი სასწონაში არ მოგატყუონ ლაშა, ხო იცი ეხლა რა დაიწყე მე რა ის ენამზეობა, შენ რო იცი ხოლმე და დაგიკლებენ კიდევაც რაღაცას. დამაგრე. აი, ხო როგორი დაკავებულია და მუშაობს, მაინც აქვს დრო ხუმრობისთვის. აი, წავედი ეხლა. თამარ, ეხვეწები, მალე ამოდი რა. რა მინდა ეხლა შენთან ერთად რო ამოვიდე მთელი დღე რა უნდა ვაკეთო, დამაწყვიტო უნდა ნერვები. ერთი კაი დაჭერობანა მოუცხოთ მე და შენ. რა არის, რა გჭირდათ? ამირას ვემალები. ამირას ემალები? აა, დამალობანას თამაშობ? მაგარია. არა კაცო, რა დამალობას უნდა ვთამაშობ. არა, ვალი მაქვს და არ მინდა რომ ნახოს მოკლედ რა. მოკლედ დღეს თუ ნახა ამირანი თუ ნახე შენ უთხარი რომ არ გინახე რა არ მინახე ხარ. ისე სხვათა შორის რო იცოდე ჩემი ვალიც გაქვს დათო, ხო? ხო და ამიტომაც არ გინახე არ მინახე. აა, გასაგებია. ესე იგი არ გინახე არ მინახე. გასაგებია, ამირანს უთხრა რომ არ გინახე არ მინახე ხარ. ხო. ხო, გასაგებია, ხო, ისა ამირან რო იცოდე მე დათო არ მინახია, დათოცაც არ უნახია, ხო? დათო. დათო. ამირან აქ ახარ კაცო, აქ ახარ რა. აქ ახარ, აქ. უკაცრავად მე ჯობია დაქტორებს, ეგრე ჯობია დაქტორებს. მოდი. მოდი. რა არის ამირან? რა არის რა? მოდი აქ, მოდი. რა? დავიღალე ამირან რა. ერთი კვირა უკვე დაგდე. რომ ვერსად ვერ გიპოვე რა. არ გინდა ეს ფული რომ მოგცე, კი ბატონო, მითხარი და არ მინერვიულებ რა. დავდები აბა რა. აჰა, ესე იგი შენ დამდევ ერთი კვირა მე. ხო რა, არა. კარგი რა დათო. რა? არ გწხვენია. არ გწხვენია, ამდენი ხანი დილით მოვდივარ შენთან სახლში არა ხარ. საღამოს მოვდივარ არა ხარ. შუადღეს მოვდივარ არა ხარ. მორჩი რა ამ დამალობანას მომეცი ჩემი ბინის ქირა. ამირან, აბა რა ბინის ქირა უნდა მოგცე? აბა ეხა შენ თვითონ რა თქვი, დილით მოვდივარ არა ხარ, საღამოს მოვდივარ არა ვარ. ღამე მოვდიხარ არა ვარ. ესე იგი არ ცხოვრობ იგივე. მომისმინე დათო. ეხა ის მაინც მითხარი, როდის მომცემ ჩემს ბინის ქირას? ხო გაძლო. ბოლომდე როდის მომცემ? ა ბოლომდე გინდა რომ მოგცე? მე ვერ მითხარი ამირან თუ ბოლომდე კიდე სულ მთლიანი თანხა თუ გინდოდა მე ნაწილ ვიცვლიდი ჯერ ამდენს მე იმიტომ გაძევდი ესე ნაწილ მითხ ბოლომდე ხო და ბოლომდე გინდა რა მთლიანად სრული თანხა გინდა სრული თანხა წავალ სახლში და მოგიტან მოიცადე მეც წამოვალ სად წამოვალ და სახლში ხომ მიდიხარ ეხლა არ თქვი სახლში წავალო აიღე ფული მოიცა სახლი თქვი მე აბა რა თქვი ეხლა სახლი თქვი სახლი თქვი მართლა სახლი ბანკში მეთქი ბანკში მოვალ ხა ბანკში წავალ კი ბატონო ბანკში ხო უნდა მოგიტანო სრული ბანკში მოიცადე რა მეც წამოვალ სად სადაც შენ მიდიხარ იქ წამოვალ სად მიდი აიღე ფული და მომეცი ბანკში მივდივარო ხო ბანკში ვთქვი ხა მე ბანკში ბანკი არ შემოგიშვებ როგორ არ შემომიშვებ არ შემოგიშვებ რა ეგრე მითხეს წამოდი და ნახო თუ არ შემომიშვებ ერთ წუთი ხელებს გადავიბად და მოვალ მიდი ხო ჰა აი აქ დაგელოდები მანდა მელოდი აბა სამანდა დაიბარს და მოვა ო ამირან ჰა ამირან ხო ის აბა რას დალევ რა დაგისხა ამირან მითხარი აბა არაფერს არ დავლევ შენ ჭირი მე ეხლა დათოს ველოდები ფული აქვს მოსაცემი ბანკში მივდივართ და უნდა მომცეს ბინის აა დათოს ველოდები ხო მაშინ ჯობია დაგისხა ამირან დამიჯერე რასაც გეუბნები მოიცა რა იყო რატო ჯობია ეხლა ვითომ რომ დამისხა იმიტომ რომ ამირან დათო რამდენი ხანია სამზარეულოს ფანჯიდან გადახტა და გაიქცა ამირან გაიგე ოიცა სად მიდიხარ მოდი დამისხა ეს ვიყიდე ესეც ვიყიდე ეს არ ქონდათ ეს დამავიწყდა ეს ვიყიდე და იქ დამრჩა აჰა ეს თუ ეწერა არც ვიცოდი არა რა გინდა მაინც კარგად მივაჭრია რა პოჩაკ ირაკლი ახ უსაქმურ ირაკლის გაუმარჯოს შენ ხო რას ამბობ ეხა თათბირს მორჩი დეპარტამენტში დახსენი ისენი რა ქვია განყოფილების გამგეები და მოხვედი ხო დეპარტამენტს ხელმძღვანელი აი ეხა ისევ აი სად იყავი სად ვიყავი და ქეთევანმა რაღაცა პროდუქტების სია მომცა. ხო. და ბაზარში ვიყავი, წავედი, ვიყიდე და მოვედი. ვერ ახარ შენ რა გინდა და იმ შეშორეზე რატო იკლავ თავს? ჩვენ მაღაზიაშიც იყიდება ყველაფერი. ვიცი ირაკლი, ვიცი, მაგრამ რა არის იცი? ხო. ახლა სახლში თამარი იქნება მარტო. ხო და დავაგვიანი ასვლა. სპეციალურად რა. არ მინდოდა ეხლა და აჰა, აჰა. უფრო შორს წავედი და უფრო დავაგვიანე ასე. მესმის. მესმის შენი ერთხელ მეც მოვიქეცი ეგრე. რა. მოკლედ ჩვენთან ერთხელ შალოლაა სტუმრად. ერთხელ რა, მორიგ ერთხელ რა. ხო და მარიკა მეუბნება რომ ირაკლიო ვაშლი არა გვაქვს და იქნებ მოიტანო რა. და ბაზარში წახვედი? არა, გორში. კარგი. ირაკლი. ო, ისა. რა მინდა იცი კითხო? ხო. აა, კიტრი არ გინდა? არა. ვაიმე. რა? აა, ვიცი რაღაც არ. კიტრი, ირაკლი. არ მინდა, არა. მართლა არ მინდა ხო არ გატყუებ რა, მერიდება თუ რა, არ მინდა რა. ამ ხო ისა. არა, მეც არ მინდა ირაკლი, მაგრამ რა არ იცი ის რა ქვია. ძალიან მძიმეა და თუ რამე აქვე არ შევჭამე ისე კი ვერავიდა. ო! გამარჯობათ უსაქმრო ბიჭებო, ვაიმე, გამარჯობა, ვაიმე, როგორ ხარ ქეთისი, ირაკლი? როგორ ახარ? შენ ძალიან როგორ ხარ? კარგად. რა ქენი შენ იყავი მაღაზიაში? ა? ნუ რაც დამაბა მანახე, მანახე, ყველაფერი იყიდე, ხო, მაჩვენე, მანახე ერთი წუთი, აჰა, ესე იგი, ეს არის, ეს გითხარ, ეს კარაქი? კარაქი სად არის? კარაქი არ კარაქი ლაშიკო. დამავიწყდა ქეთები. გაგა, კარ, არა უშავს ლაშიკო, არა უშავს, მარიკას ვეტყვი და მარიკა მომცემს, ხო ირაკლი? მოგცემ, ხო, აბა რა, ჩემი მოგცემ, მარი. მოგცემ შენ მარი. ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა გადაეცი მარიკას. უღმესი მადლობა, ირაკლი, რატო წუხდები? რა ვიცი, ასე უცებ გაიგო და შეწუხდა. დიდი მადლობა, წამოდი, აბა წავედით, კარგი, კარგი, წადი და წადი არა, მე ცოტა ხანი ვიქნები კიდე რა. რა ჭამა არ გამიდი. ის არა ქვია, საღამოს დამირეკე, გესმის შენ კაცო? საღამოს დამირეკე ნარდი გავაგრძელოთ თუ გინდა. არ ეცნება. 4 თერთს გიგებ, ხო იცი 4 თერთს. მარსი თუ გიშველის შენ ორი ზედიზე. ეს რად მოკიდე? ქუჩაში ჭამა არ გამიდი. რა. დიახ? მე ვარ? საიდან? პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან? დიახ? ისმენ? რა თქმა უნდა. თავისთავად. არა, როგორ გეკადრება დროს როგორ ვერ ნახე. დიახ? რა თქმა უნდა. დიახ? რა თქმა კი, დიდი მადლობა, რა შეწუხება? გმადლობთ. ზემოდან დარეკეს. თვითონ? არა, მაგრამ რეზიდენციაში დაბარებული ხართ შეხვედრაზე თვითონთანო. ვაიმე. ირაკლი, მომისმინე ირაკლი, რა უნდათ ირაკლი შენთან? რას გერჩიან ირაკლი, ერთი უწესიერესი და უპატიოსნესი ადამიანი და პიროვნება ხარ ირაკლი. სამსახური შენ არ გაქვს და ეხლა კიდე ქიყიტრაც გაცემებენ ირაკლი. რა მოგივიდა კაცო, რა მოგივიდა? დაწმანდი რა, არ საიდან არ მაძევებენ. უბრალოდ დამიბარეს რაღაცა შეხვედრაო და დაპანირებული ხართო? ნეტა, ნეტა, შენი ნომერი საიდან გაიგეს ირაკლია? რა საიდან გაიგეს კეთებ? მაგათ თამარისნაირი ყავთ 10. აიმე. კი. ხო გამოჩემ ამირანი? არა. შენ რო გაიპარე, გამოვარ და გარეთ. ისე აღარ მინახია. ურა ვირბინე. ისე რა მაინტერესებს იცი და თუ იმ პატარა სარკმელში როგორ გაეტი ერთი მითხარი რა? ულახდებათ ა? მე ვალე მერთი კვირა შენს რომ გდიოს, მეწვრივ შენს გაეტევი იმდახვრეთში. ო, ეგეც მართალია. პეტრე, ბატონო. და თუ არ გინახავს? კი. არა, არ მინახავს დათო, არა. არა, დათო საიდან აბა? რა საკეთებ მან რა? აქ ისა რა ქვია, აი ჭია. ჭია? ჭია, ხო. რა ჭია? ფუსებიანი ჭია რა. ფუსებიანი ჭია. გეშინია და გინდა დაგიჭირო? არა, რა უნდა არ იყოს, რა უნდა დაიჭიროს. აი არა უშავს, ხო. რა მაინტერესებდა ამიდან ისა. რაო დათო რაო რა დათოზე რას ამბობდი? რას ვამბობდი? აი, ასე ვგიჟდები. აბა, იმ პატარა სარკმელში როგორ გაზურა, როგორ წავიდა, როგორ გადავირიე კაცი, როგორ გაეტია? ამირან, რას გეტყვი, იცი, ერთი კვირა გდიოს მევალე და თუ არ გაეტევი შენც იმ პატარა სარკმელში მერე ნახავ. ხო. გავქნა ეხლა. რა ვქნა არ ვიცი სად ვეძებ. რა გიყო ამირან, აბა რა გავაკეთო? აქ რო იყოს გეტყოდი რომ აქ არის მეთქი და დახლის უკან მიიმალება მეთქი, მაგრამ არაა და რა ვქნა ეხლა, ჰა? რა უყო აბა? მართალი. ეხლა ისეთ ადგილზე იქნება, სადმე დამალული, რომ აი რო ვერც წარმოიდგენ, საერთოდ შეიძლება იქ იყოს. ოჰო, ვერა. ვგრძნობ რა, რომ ნაღდად მაგას ვიღაცა ეხმარება და ვაიმე თუ გავიგევინა. თუ გავიგევინა. ამირან, იმის რა გინდა ეხლა ვერ გავიგე. რა გინდა იმისგან, იქნება თხოვა ადამიანმა და ამანაც უარი ვერ უთხრა რა, ის რა შუაშია, ვინც ეხმარება თუ არ ეგეთი. არ ვიცი რა, მე თორე აღარც კი ვიცი ეხლა რა ვიფიქრებ რა. ძნელია ამირან. რა უნდა იცი. წავედი ეხლა, წავედი. წავედი, მაგრამ კარგი ამირან. წავედი. კარგად, გაყვანდი. სად წავიდე? დავждდები აქ ლუც მაინც დავლებ, ლუდი მომიტანე. ხო, კარგი ლუც მოგიტან, ხო. ბიჭი ეხლა მანდ, აი ეგრე, ღირსი ხარ. ისოდე მომეცი ჩემი ფული, თორე ვეტყვი ამირან საქმე. აი ეგრე, ფული ვიცონა, აი მეტყოდი რომ დაიჭირა მეთქი ჭია და გადარჩი ახლა ის. აი ეგრე. აი ლუდი ამირან, გამომართვი. აი ხო ამირან, რას უყურებ? გამომართვი ლუდი ამირან. რა იყო ამირან? რა იყო ეხლა? სად რა იყო? რა იყო? ეხლა ვინ დააცემინა? ვინ დააცემინა? ხო. ჯანმრთელობა. მარიკა დამეხმარე, რაღაცა გააკეთე, აღარ შემიძლია. მარიკა, მიდი დამეხმარე, მარიკუნა, ისა რა ქვია, სად არის ჩემი ის მობილური? პიჯაკის ჯიბეში. აა, კარგია. გასაღები? პიჯაკის ჯიბეში. აა, კარგია. საფულე? ეგეც პიჯაკის ჯიბეში. ძალიან კარგი. რამე ხო არ მოვიწყდება? პიჯაკი. მომიტანე ძალიან ნერვიულობ და არა. ირაკლი, ასეც ნუ ნერვიულობ, რა დაგემართა ეხლა. დაგიბარეს, დაგირეკეს, ალბათ რაღაც ახალი სამსახური უნდა შემოგთავაზონ, მიხვალ. გაჩუდი. მარიკა ძალიან გთხოვ რა, სიტყვების ეს შეთანხმება და თანწყობა ახალი სამსახური ხმამაღლა არ თქვა, თორე შემოცვიდები, აღლონტები და ვერ მოვიშორებთ ვერასდროს ამათ რა. ახალი სამსახური. ახალი სამსახური. მიდი გამომიტანე პიჯაკი. გამომიტანე ძალიან გთხოვ. აი რანაირად გამიკეთა რა ეს. ირაკლი, მგონი ახალ სამსახურს იწყებ? გონი იწყებ ახალ სამსახურს და აბა შენ იცი. მოიცა, რა ვიცი. რა და ირაკლი მომისმინი, არ გადამრიო, არ შემშალო, არ გადამიყვანო ჭკუი და რამეზე უარი არ თქვა. შენ არ მოგეწონება, ლაშა, რამინია გიგლა. მომისმინე ერთი წუთი. რა. მომისმინე. რა და ის რა ქვია იმას. რატომ მოდე მთელ ქვეყანას ირაკლი ახალ სამსახურს იწყებსო? არავისთვის გვითქვამს. არავისთვის გითქვამს. არა. აბა რატომ მომდის ყოველ 10 წუთში იუზას მესიჯები ჩემზე თქვი ორი სიტყვა ზემოთა? ნუ ეხლა ყველასთვის არ გვითქვამს. ირაკლი, მოდი გაგისწორო ეს. რა არის რანაირად? რა ვიცი ამას ვასწორებ დილიდან. ირაკლი, იქ ეხლა რომ მიდიხარ? მარტო ის იქნება თუ სხვებიც იქნებიან? არ ვიცი თამარ, არ ვიცი, დამირეკეს, მოდიო შეხვედრა რაღაცაო დამპატიჯეს და არ ვიცი ვინ იქნება. აი ესე კარგად გაქვს. რა არის, რანაირად გამიკეთე? შენ არ გთხოვე გამიკეთე. მე რა გთხოვე, კაცო, საკითხო. ირაკლი. მოდით. ერთ. მართლა დაგიბარეს შეხვედრაზე ირაკლი, ჰა? ლაშამ გითხრა ხო? არა. გოშაძეების რძალმა. ხო, მივდივარ. ხო. ეხლა ეტყობა, იცით რა ხდება? პრეზიდენტი ხო ხვდება ხოლმე მოსახლეობას, იქ სტუდენტებს, მშენებლებს, ეხლა ხვდება უსაქმურებს და მერე დირექტორებს შეხვდებათ ვახო. რა დირექტორებს თამარ, ერთ წუთი რა. ირაკლი, მოდი. რა გინდა რა? მოდი. აქ ვარ, ჰა. მართლა არის ირაკლი მიზეზი, ჰა? არ მომატყუო. რა მიზეზი უნდა, რა მიზეზი? დაიბარა რომ პირადად დასცინოს ვახომ როგორ გაგიშვას სამსახურიდან. აი, ირაკლი, ახლა მომისმინე თუ პრეზიდენტმა მაინც და მაინც რაც მოინდომა ესე ცალკე საუბარი შენთან, იცოდე, ეუბნები რომ გაგიშვა სამსახურიდან შალვამ. ვახო არ ახსენო. არა, მე არ მახსენო ირაკლი. კარგი, ხო, კარგი. ირაკლი, აი. მე ვეღურა, მე ხო იცი ვერ მოვახერხებ. ჩამაცი ხო ხედავ რა დღეში ვარ, ჩემოგებურა როგორ ძალიან. აჰა. დიდი მადლობა. რას ვფიქრობ იცი ხა? ნეტა პრეზიდენტის რეზიდენციამდე რომელი სამარშრუტო ტაქსი მიდის რა ნომერია? რას ფიქრობ? რა სამარშრუტო ტაქსი მიდის პრეზიდენტის რეზიდენციამდე? რას ფიქრობ? თქვენი გაგიჟებული ვარ მე, გამიშვი. ნერვიულობ ირაკლი. კი, ნერვიულობ. აი პირველად რომ მივდიოდი შალვომნას გასაცნობად ზუსტად ესეთ მდგომარეობაში ვიყავი. მელა ირაკლი. ვაიმე სად არის? ამდენ ხანს გამისკდება. გული და ნერვები როგორ იგვიანებს ამდენი ხანი. სად არის? გავგიჟდი და გადავიდი. ლაშიკო საათი დაინიშნე? საათი არა, კილომეტრაჟი კი. კილომეტრაჟი დავინიშნე, კეთევან და შენ და თამარს ორივეს ერთად ეხლა 4 კილომეტრზე მეტი გაქვთ გავლენა. ნერვიულობ. მოდი, გამისკდა გული, მოდი, ყველაფერი დეტალებში მოყევი, ყველაფერი გემუდარები, გეხვეწები, რა უთხარი, რა გითხრა, რაში რა უპასუხე, მე იმარა რა გიპასუხა, ყავადალიე, ჩაიტუ რა ქენი. მარიკა გამატარი, მიდი. ერთი წუთი. ვა. არაფერი კაცო, არაფერი შეხვედრა იყო უბრალოდ და შევხვდით და წამოვედი. არაფერი, რა იყო? რა, არაფერი შეხვედრა იყო და შეხვედრა ხო? ვაიმე, ამისთვის მალოდინე მთელი დღე ირაკლი, ყოჩახ შენ ირაკლი ჭღეიძე, დიდი მადლობა. მე რა შუაში ვარ, კაცო, რა მოგივიდა, შე ჩემი რა ბრალია. გეჭირდი, წამოდი ვახო სახლში. გამაგიჟე. ლაშა სახლში წამოდი. ბიჭები გაუშვიჯე. ბიჭები გადიდ, გამოდი. ვაიმე, ეს რა დღეში ვარ, ვაიმე. ირაკლი, მომისმინე ხარ შენ. ეხლა მითხარი, მართლა მაგიტომ დაგიბარე ეს? არა, რა თქმა უნდა. არა, მაგრამ არ მინდა ჯერ ამ თემაზე საუბარი, მარიკა, რა მოგივიდა იქაც გამაფრთხილეს, რომ ყველგან ვილაპარაკებო ცოტა ხანიო, არავის გააგებინო რა, თორე მაგისთვის დამიბარებდნენ ახლა. გეტყვი. ვიცი მერე. ესე იგი, ეს შეხვედრა რომ თავდებოდა? ხო. უკვე გამოვდიოდით? ხო, ასე გამოვდიოდით და დამიძახა პრეზიდენტმა და გამიხმო ჩვენი ტელევიზორი გაფუჭებულა და აქ ვუყურებ სერიალს. ისაუბრეთ, არ შეგიშლით ხელს. ვაიმე, ბეღურა გამიშვი, ძალიან თხომ. ვაიმე, ძალიან დავიღალე მე, ვთქვათ ემოციურად, მორალურად გავატარე. ა, მიდი ხარ. ემოციურად, მორალურად, ფიზიკურად მე ცოტა ხანი უნდა წამოვწვე. მაპატიეთ რა. მარკა. რაო ირაკლიმ, რა თქვა? მეც წამოვწვევი, ხო? თქვენ იყავით უყურეთ სერიალს, არ არის პრობლემა. ადე, ეხლა არა, ჩვენც გავდივართ, უხერხულია, ადე. რა ვიცი. სად მიყვები შენ, წამოვდი. ბიჭები გაუშვი, ბიჭები, გადი, შენ გადი. მოდი, გამოდი, ჯერ შენ გამოდი. მოდი, გამოდი. ირაკლი, მოდი. წავიდნენ. აი მოდი, რას მეუბნებოდი? გაგიხარ. რას გეუბნ? მოიცადე, გამოდი აქეთ. ისინი არ იქნებიან ჯერ წასულები გეუბნები. არ იქნებიან წასულები შევამოწმებ და მერე მოგიყვები. მიდი. ხო და მარიკა თავდებოდა შეხვედრა და დამიძახა პრეზიდენტმა. ლაშა გაჩუნდი არ მესმის. აჰა, წავიდნენ. წავიდნენ ბეღურა. ო, დარწმუნებული ხარ? კი, წავიდნენ. ო, შენ წეღანაც გეგონა რომ წავიდნენ და რო დაიწყე მოყოლა, კი ნახავ ყველაფერი გაიგო თამარმა. რა ვიცოდი მორიგეობას თუ დააწესებდნენ და რიგრიგობით დამიდგებოდნენ. რა ვიცოდი. ეხლა ორივე შევიდა სახლში. შევიდა ხო სახლში? ხო და მითხარი, რა გითხეს? გეხოცები, 3 საათი ხდება უკვე, დავიძინებ წავალ რა. კარგი, მომისმინე ხა. ესე იგი, მთავრდება ეს, რა ქვია, შეხვედრა. უნდა გამოვიდე, დამიძახა პრეზიდენტმა. ხო. გამიხმო გვერდზე და მეუბნება. აი მე ირაკლი მარიკა გეხოცებით რა ეს ღამე დავრჩები რა თქვენთან რა ვემალები ამირას გეხოცებით შედი დათო შენ ოთახში შედი გაშლილია ლოგინი მიდი აი მე აქ მირჩევნი რა ტელევიზორთან აი აქ ჩი მარიკა მე ახლა დავიძინებ და შენ ხვალ Facebook-ზე შემოდი და იქ პრივატულად დაგელაპარაკება.